გამარჯობათ. გამარჯობათ. შეიძლება დაგემგზავროთ? კი ბატონო, მომწანდით. ხო, საფრთხოა. უშაქროა. 8 წუთი უნდა გასვლას, 8 წუთი გამოსვლას. რამდენი ხანია რაც საბაგირო არსებობს? 85-დან ფუნქციონირებაში არის უკვე შემოსული. ტურისტები ალბათ ხშირად მოდიან ხოლმე. ზან, ჩვენი საბაგირო გზა ხულოსერანი ევროპაში სიგრძით და სიმაღლით არის მეორე ადგილზე. ხულოსენტრი უკავშირდება სოფელ თაგვას. დაგვიხასიათებთ მაღალმთიანი აჭარა. როგორი ხალხია? სტუმართ მოყვარეა. თავის გაჭირებას არასდროს არ აჩენს და სულ ყველას ეუბნება მოგზანდი. თქვენ რამდენი წლით გზანდებით? მე 79. და რამდენი წელი აქ ვშავ? აქ 27. ანუ თქვენ ხელში გაიზარდა ეს საბაგირო. ჩიჩმის. მოვედით? კი ბატონო, სოფელ თაგვი. ეს ახლა რამდენი მეტრი სიმაღლეზე ვიყავ? 2000 მეტრი. გიყვართ ხო აქაურ? მე ყველთვის მიყვარს. სადაც თავიბადე გავიზარდე ის ხარე ყოველთვის მიყვარს. ეხლა მოვედი ისეთ ადგილას, საიდანაც ქართული მუსიკის ხმები გამოდის. მეც მაინტერესებს, რა ხდება, ერთად შევიდეთ და ვნახოთ. გამარჯობა. აქ რეპეტიციას გადიან ცხმორისის კულტურის სახლთან არსებული უხუცესთა მოცეკვავეთა ჯგუფი ფესვები. ჩვენ გვინდა რომ აღალთიანი აჭარიდან წავიღოთ ყველაფერი კარგი. შეგიძლიათ ერთი ნომერი ჩვენ თუ შეასრულოთ? აუცილებლად. გამარჯობა, შეიძლება? სულ რამოდენიმე წუთს წაგართმე. ხორჯამი ძველი ქრისტიანული სოფელია. აქ შენარჩუნებულია ქართული სული, ქართული ტრადიცია. ქართველი მუსლიმნები ვართ, მაგრამ ყავს ქრისტიანი რძლები. თქვენ ქრისტიანი რძალი ყავთ? დიახ. ძალიან კარგად უგებთ ერთმანეთს. თუ გითხოვიათ სარწმუნოების შეცვლა? არ მითხოვია. დაღდგომას როგორ აღნიშნავთ? თქვენ თქვენ ცოტა განსხვავებული წესები გაქვთ. თვითონ მას ულოცავ ყოველთვის აღდგომის წინარეთა სასწაულს, მაგრამ ჩვენ ამ ოჯახში არ აღნიშნავთ. ყოველდღიურად აქ ლოცულობთ? ყოველდღიურად. აჭარაშეს ან პირველი მეჩეთი, მთავარი მეჩეთი ესა. სამი საუკუნისა ეს მეჩეთი. ჩვენ ქართველები ვართ სისხლით და ხორცით. სარწმუნება განსხვავებს მხოლოდ. სარწმუნება ჩვენთან 300 წელი თურქი იყო და მერე ქართული სიტყვა არ დაკარგული. ესაა სამლოცველო მაგათი, თაგე მთავარი. ესე იგი ქალის შემოსვლა შეიძლება? კი, როგორ არა, მაგია მთავარი სამლოცველო. აი კუთხეში დადგება ესე იგი მოცავი და ჩვენ გვალოცებს. აქ ქრისტიანები ცხოვრობენ? ქრისტიანი არც ერთი არ ცხოვრობს. სულ მუსლიმები ცხოვრობენ? სულ მუსლიმანი ცხოვრობს. ღმერთი ერთია და ყველა ქართველები ვართ და მაგას ნიშნულობა არა აქვს რომ ქრისტიანი და მაჰმადიანი რა გაყო ერთმანეთში. ქრისტიანცელს მოიყვანდით? არა. არა. შეიძლება ჩამოვიდეთ თქვენთან? იყოდენ ახლა ესე ძველების ნათქვამია რომ ერთ ადამიანსაო მამაკაცსაო 7 ცოლი ნაყავდესო. 7 ხომ არ ერთი მყავდა ეგეს მაგდებს. აა უვითხრათ, მე მყარო და ფეხბოტე. ფეხბოტე ხილი. აუ გადახილი რა თქმა. და ნაკრავ არა და ცხოვრება იმფერია რომ ერთი თაზენა და თუ ერთი ყიხილაში ერთი აქ უნდა ყავდეს, ერთი ქალაქში უნდა გაგზავნო და რა ვიცი. ჩვენთან ძალიან მეორე. მე 7 ცოლს გისურვებ თქვენ. აი და, აი გოგო.